Miranda Esakya, restoran Მთვრალი Alubalis mepatrone Miranda mogesalmebit, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, თქვენთან გავაგრძელებთ საუბარს იმ რეგულაციებზე, რომელიც აისახება მთელ ქვეყანაზე და პრაქტიკულად თითქმის ყველა სექტორზე ეკონომიკის, მაგრამ ამ შემთხვევაში სპეციფიკურად ვისაუბრებთ ზამთრის კურორტებზე, ვინაიდან თქვენი რესტორანი მდებარეობს გუდაურში. Რა ბედი ეწია წელს სეზონს ბიზნესისთვის? წელს sezonul arănări bediareția, am spățuie ruțotept, zan ubedot elicuax, cer imit taiț o orietas o țiț eliro, sau securorțeț aliga gotișa, gudaurși, risgamot zan, sudi rezonansi, conda saertașoriso webguerdebze das shemdek tviton kurorts, ar conda tovli, roța movida tovli, Maxos este o 16 martie sau securorze, pirueli o sfătășoris Მთვრალი ალუბალი. Movinenda dacă căteș absolut rotați capturile biserică priscarește, ragat mistiuri. Cehituri să biserică centani roci, ormuz da xuticații, aese pirdapir amocu căteș Მთვრალი ალუბალში. Da, am șemdek rogol ganui tarda molene biqolam vicit. Cels rat shecheba. Am zamtars rachecheba. Am zamtars. Dasar potrebit emzadebit xolme dartsmnebuli. Diakh, chven uqve konda molodini biznesis armadgenebs ra thkma unda gwaq ertmanetgan komunikatsia ro es tseli ver ikneboda iseti chventvis biznesistvis momgebiani, magram am shemtqveshi chven me piradat vfikrobdi chems tanamshromlebze, romlepits absolutrad chemosavlis gareshe darchnen. Da, mă viau tânăxma imazero, gamexna, hosteli magtais, restorani, biznesi mistuisro, isini da mesakmebia. Vicode tikedan gaum dinarero, chveni qveqnis politika tviton turizmttan mimartebashi absolutrad gaugebari da tsota sasatsiloa, imitom rom rotsa gomaze viqavit ese medidurad ro chven vitom magari covid es qart qeqana damtqane zona vitulebdit. Მაგ დროს იყო რაღაც 5 ქვეყანასთან ხო, როგორც მოგეხსენებათ, გახსნილი საზღვარი მხოლოდ დანარჩენ ქვეყნებს ვიზა უნდა შეევსოთ. Ამის შემდეგ ეს რეგულაცია, ეს არ შეცვლილა. Პირადად არ მაქვს არავითარი კონტაქტი, ანუ პირადი კონტაქტი საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, მაგრამ როგორც ბიზნესის წარმომადგენელი, ყოველდღიურე კოლ ცენტრში ვკითხულობ რეგულაციებს. და მე კონტაქტებიან ჩვენი მომხმარებლები საზღვარგარეთიდან. Dar martom am xvarat la bitan, beuri megobarim, absolut xoli, romosa tax bina gudaurshi, erdoret costa saxlebashi, apt sakutrebis uplebas sakartoloshi, anu konebas ploben, magram mat ara aktu plebaro sazvari gadmokveton. Anu ez migebuli regulatsia zapxushi, dremde ese ari, anu ჩვენ ზამთრის კურორტებს არანაირი მოლოდილი და იმედი არ გქონდა იმისი, რომ რამე მოხდებოდა წელს, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ არც ფრენები არის, არც ადამიანებს, რომელსაც უნდათ ჩამოსულა ჩვენი კანონმდებლობა, ანუ საზოგადო ამის უფლებას არ აძლევს. შიდა ტურიზმს რაც შეეხება, გუდაური არ არის ზღვა, ანუ გუდაურს უფრო ნაკლები სეგმენტი ყავს, იმიტომ რომ სპორტი დიდად ქართველებს არ გვიყვარს სამწუხაროდ. და არც დიდი ტერიტორია. დიდი ტერიტორია გუდაურს გულისხმობთ? დიახ. არა, რატო 5 კურორტი გვაქვს და მასპინძლობთ დღეში დაახლოებით 3-4 4 საზღვარგარეთიდან. Აქედან მხოლოდ 10%-ია სამწუხაროდ ქართველი, ანუ არ არის პატარა ტერიტორია უბრალოდ. არც პატარა, დიახ, ანუ უბრალოდ ზღვის კურორტს შევადარე, რომელიც მასშტაბით უფრო დიდია, ეგ არ ნიშნავს, რომ პატარა არა საკურორტი. ხათაშორის მთის კურორტი მასშტაბით უფრო დიდია და უფრო შემოსავლიანი, ვიდრე ჩვენი ზღვის კურორტი, იმიტომ რომ 4 თვის განმავლობაში მაქსიმალურად დატვირთულები ვართ და ზღვის კურორტზეც მქონია ბიზნესი და სამწუხაროდ გადავწყვიტე, რომ იქ არ ღირს. აქედან გამომდინარე ვიტყოდი, რომ ჩვენ საქართველოს ვართ უფრო მთის კურორტების ქვეყანა და უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ ზამთრის კურორტებს, რა თქმა უნდა ზღვასაც უნდა მივაქციოთ, მაგრამ ზამთრის კურორტი ძალიან მნიშვნელოვანია. საინტერესოა ტურიზმის ადმინისტრაციასთან რა კომუნიკაცია გაქვთ? თქვენ აღწერეთ ახლა როგორ რეკავდით კოლ ცენტრში და როგორ ცდილობთ გარკვევას კომუნიკაციის სხვადასხვა წყაროებიდან და ამ შემთხვევაში ალბათ ტურიზმის ადმინისტრაცია ზუსტად იქიდან გამომდინარე, რაც თქვენ ახსენეთ, რომ ქვეყნის განსაკუთრებული ინტერესი არის tis kurortebze masspindzloba მათ შორის ხარისხიდან გამომდინარე რა კომუნიკაცია გქონიათ რაიმე დახმარება თუ მიგიღიათ და ასევე მინდა რომ იმ ზარალზეც გვიამბოთ გაზაფხულიდან მოყოლებული იმიტომ რომ თქვენ ერთ-ერთი პირველები იყავით ვინც დაიხურეთ არ მქონია ტურიზმის დეპარტამენტთან არანაირი კონტაქტი იმიტომ რომ რამდენჯერაც მითხოვია სხვადასხვა პროექტებზე მათთან თუ დახმარება არასდროს ეს არ მომხდარა სამწუხაროდ იმიტომ რომ ეს მათზე დამოკიდებული არ არის ეს არის უფრო მაღალი ანუ ეკონომიკის სამინისტრომ უნდა გადაწყვიტოს და არა ტურიზმის დეპარტამენტმა აქედან გამომდინარე მე უფრო მგონია რომ აი ის რეგულაციები საზღვართან დაკავშირებით საგარეო საქმეთა სამინისტროსაც კი არ ეხება ეს არის მთავრობის გადასაწყვეტი და თუ ისინი თვლიდნენ ეს ჩემი შეპირადი შეხედულება თუ ისინი ემზადებოდნენ რამენაირად ამ კითხვა იყო შუამავალი რგოლი მაინც თუ არსებობდა ვინც თქვენ გეხმარებოდათ კომუნიკაციაში იმიტომ რომ საგაუ ბიზნესს ძალიან გაუ ჭირდება ასე კომუნიკაცია. კონსულტაციაზე მოუმართავს ჩვენთვის არავის ეს გადაწყვეტილება რომ მიიღეს, არც დახმარება თუ გჭირდებოდა რამე იმისთვის მოუმართავს არავის. Საერთოდ არანაირი კომუნიკაცია ჩვენ მთავრობასთან ზამთრის კურორტებს არ გვაქვს. Საინტერესო რამდენ ადამიანს ეხება მასშტაბის წარმოქმნა ყოველთვის მნიშვნელოვანი არის. Რამდენი ადამიანია დასაქმებული ამ სფეროში, როგორც მომსახურების სფეროში, ასევე იქნება სასტუმრო, რესტორანი თუ ასე შემდეგ. Აი, რამდენ ადამიანზე ვლაპარაკობთ, როდესაც საუბარი არის გუდაურზე? მე პირადად შემიძლია ჩემი ბიზნესიდან გამომდინარე თქვა, ეს დაახლოებით 60 ადამიანს ეხება. Hosteli და რესტორანი დასაქმებულს დამერჩენი თვითონ რაც მე ვიცი გუდაურში არის 300 იურიდიული პირი ну თქვენ ზოგი დიდი ზოგი პატარა ანუ შესაბამისად სტატისტიკა სამწუხაროდ დასაქმების მე პირადად არ მაქვს მაგრამ გარდა ბიზნესისა გუდაურში არის ადგილობრივი მოსახლეობა რომელიც წლიდან წლამდე ცხოვრობს აი am ზამთრის ანუ კურორტით ხო ეს არის თხილამურების ანუ გაქირავება ეს არის თვითონ მასწავლებლები ანუ ტრენერები ამ თვითონ თხილამურის სნოუბორდის და სამწუხაროდ ყველა არის დარჩენილი შემოსავლის წყაროს გარეშე. Რაიმე თუ გეხებათ შეღავათი თუნდაც საგადასახადო რაც თქვენ შეგიმსუბუქებდათ მდგომარეობას. ან თუ გაქვთ მოთხოვნა, ან ესეც მნიშვნელოვანია რომ კომუნიკაცია თუნდაც ეთერის მეშვეობით გააკეთოთ. ეს არ ეხება მხოლოდ თქვენ ბიზნესს, რასაკვირველია რაღაც საერთო მოთხოვნების ჩარჩოში იქნება. ესე იგი ხომ დავიხურეთ 16 მარტს. Დაგვრჩა აი უბრალოდ არ ვიძახი რომ დახმარება გვინდა, უბრალოდ რაღაცების გათვალისწინება მაინც უნდა ხდებოდეს სახელმწიფოს მხრიდან. Დავიხურეთ იმ მოტივით, დაგხურეს უფრო სწორად იზოლაციაში მოგვაქციეს რომ ვიღაც კორონა გვაქვს და დაგვრჩა სასაქონლო მარაგები, ნახევარფაბრიკატები რამოდენიმე 1000-ის. Ანუ ესეც კი არ გაითვალისწინეს ეს ხო ოფიციალურად დაგხურეს ჩვენ დავკეტეს რომ არ გაითვალისწინეს რომ ეს სასაქონლო მარაგები ჩვენზე ჩამოეწერათ. Ჩაგვითვალეს რეალიზაციაში. რეალიზაციაში ხვდებით ხო რამ ხელა დასახადები. დახმარებები რა იყო წელს ბიზნესზე? ეს იყო პირველი რომ სასაცილო დახმარება, ანუ ეს არის უბრალოდ ჩამონათვალი სიისთვის გამოდგება, თორე ეს დახმარებას მე ამას ვერ უწოდებ. ეს არის გადასახადები გადაგვივადეს ნოემბრის თვემდე. Აი, წარმოიდგინეთ ზამთრის კურორტს ზაფხულში რანაირად მოვაგროვებდი იმ გადასახადს, ვერ მოვაგროვებდი. Ანუ შესაბამისად აზრს კარგავდა ნოემბერში გადასახადის გადავადება. საბანკო სესხები, რომელიც ასევე გვაქვს გადაგვივადეს ზამთრის კურორტის, ანუ შემდეგ, აი ხა დეკემბრამდე გადაგვივადეს, მაგრამ პროცენტი არ შეჩერებულა, ისევ გვერიცხება. Da procente იცით საქართველოში რამხელა პროცენტები ანუ ესეც არანაირი შეღავათი ჩვენთვის არ არის და ეხა იყო ერთადერთი ხო და ქონების გადასახადი იმდენად მწირია სხვა DGG და სხვა გადასახადებთან შედარებით ქონების 1%-ია რომ ამის უკან დაბრუნება დიდად ჩვენ არაფერს არ გვაძლევს მით უმეტეს ძალიან ბევრი ბიზნესი ქირაობს უძრავ ქონებას თვითონ სახელმწიფოსგან და დიდი კორპორაციებისგან ასე რომ ესეც დიდი შეღავათი ბიზნესისთვის არ იყო აი ეს არის მთლიანი დახმარება და ბოლო მესმის რომ ძიმე კითხვა მაგრამ მაინტერესებს თუ გაგვთ შეგეძნება რომ გადარჩება თქვენი ბიზნესი აი იცით როგორ არის მე არ ვიცი, მე ძალიან ნერვიულობ, როგორ გადარჩება ჩვენი პირველი ამას ნერვიულობ, ან მართლა გულწრფელად, როგორ გადარჩება ჩვენი თანამშრომლები ამ ზამთარს. Ბიზნესამდე არ ვლაპარაკობ, გულწრფელად გეუნებით, უკვე აქ ბიზნესზე ზედმეტია ლაპარაკი, ალბათ რაღაცა ქონება გვაქვს გავყიდი. მართლა გულწრფელად ვიძახი ამ ზამთარს, ჩემი თანამშრომლები ვერ გადაიტანენ. Აბსოლუტურად შემოსავლის გარეშე არიან. Ადამიანები ვერ გადაიტანენ. Აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს. და ბიზნესი როგორ გადარჩება, ანუ ეს უკვე. Ბიზნესში ბუნებრივია გულისხმობთ იმასაც, რომ ასაქმებთ ადამიანებს და ვერ გადარჩება ვერანაირად. Ძალიან წუხარ ამის მოსმენა რომ იწევს და მინდა წარმატება გისურვოთ თქვენს და თქვენ არ ხართ ერთადერთი სხვა ბიზნესის წარმომადგენლებს ვესაუბრებ და დამსაქმებლებს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია დღევანდელ ეთერში და ყველასგან გვიწევს ძიმე ისტორიების მოსმენა როგორ უწევთ ადამიანების სამსახურიდან გათავისუფლება ან მათი უბრალოდ უშემოსავლოდ დატოვება მხოლოდ წარმატება შემიძლია გისურვოთ დიდი მადლობა სტუმრობისთვის და იმედი მაქვს რომ თქვენი ბიზნესიც გაუძლებს ამას